მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. რა შედეგს გამოიღებს თქვენი დიდი სიყვარული ჩაფიქრებულ ადამიანთან? რა შედეგს გამოიღებს? აქ შეიძლება მეორე შეკითხვაც დაიპატოს. უბრალოდ, რამდენად დამნახავია ეს პიროვნება, რამდენად როგორ დაინახავს თქვენს დიდ სიყვარულს, როგორ დააფასებს, ხომ ხვდებით? როგორ დააფასებს? აბა ვნახოთ. რა შედეგს გამოიღებს თქვენი დიდი სიყვარული ჩაფიქრებულ ადამიანთან? როგორ დააფასებს ეს პიროვნება თქვენს დიდ გრძნობას მის მიმართ? აბა ვნახოთ. როგორ ხედავს ტარო ამ სიტუაციას, ამ გრძნობებს, ამ ურთიერთობას? როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? როგორ ხედავს ტარო? აბა ვნახოთ. როგორ ხედავს ტარო, ოშოძენ ტარო, თქვენს ურთიერთობას? როგორ დაინახავს ეს პიროვნება თქვენს გრძნობებს? როგორი დამნახავი პიროვნებაა? როგორ დააფასებს თქვენს გრძნობებს? ეს პიროვნება არის არაჩვეულებრივი პიროვნება თქვენს ცხოვრებაში. შეიძლება ითქვას, რომ აი გაგიმართლათ, გაგიღიმათ ბედმა, რომ აი ასეთი დამნახავი ადამიანი ჩანს თქვენს ცხოვრებაში, რომელიც ასე აფასებს თქვენს გრძნობას. აი ჩემო კარგო, თქვენი ურთიერთობა აი ასეთია. შეიძლება ითქვას, საუბრობ აი ბედნიერ წყვილზე, რომელიც არის ურთიერთობაში, აი ჰარმონიაში, როგორც ფიზიკურ დონეზე, ასევე სულიერ დონეზე. თქვენი სიბრძნე გეხმარებათ ამ ურთიერთობაში იმისათვის, რომ აი თქვენ იყოთ ჰარმონიაში, ხო? აი გეხმარებათ თქვენი სიბრძნე და თქვენ წარმოიდგინეთ, ეს სიბრძნე არამარტო თქვენ გაქვთ, არამედ თქვენს პარტნიორსაც. რასაც ჰქვია აი სიბრძნე, რომელიც არის საჭირო ორი ადამიანის ჰარმონიული ურთიერთობისთვის. მოდით აბა ახლა ვნახოთ ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ. როგორ არის ეს ადამიანი თქვენს მიმართ, აბა განწყობილი მისი გრძნობები? როგორ ხედავს ტაროს კარტი ჩაფიქრებული პიროვნების გრძნობებს თქვენს მიმართ? აბა ვნახოთ. როგორ ხედავს ტაროს კარტი ჩაფიქრებული პიროვნების გრძნობებს თქვენს მიმართ? აბა ვნახოთ. ტაროს კარტი მუშაობს ლატარიის პრინციპით. ვინც ამოირჩიეთ ეს ვიდეო და ვინც მიყურებთ, თქვენთვის არის ეს. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება რაღაცა ისეთი სიტყვა დაიჭიროთ, ისეთი ინფორმაცია მოვიდეს, რომელიც პირდაპირ რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში. ვერ დაგპირდებით, რომ ყველა ინფორმაცია და ყველა სიტყვა რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, მაგრამ რაღაცა აუცილებლად გამოიცება, რაღაცას აუცილებლად მოისმენთ სათქვენოს, რომელიც დაგეხმარებათ. ესე იგი, ჩაფიქრებული პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ. ერთგულება. თქვენ ერთნი ხართ ამ სამყაროში. ურთიერთგაგება, ურთიერთსიყვარული. ბრძოლა ამ ურთიერთობისთვის. შეიძლება იყოს რაღაცა პრობლემები გაქვთ, წინააღმდეგობებია, თქვენ გიშლიან ხელს, არიან ეს თქვენი ურთიერთობის მოწინააღმდეგეები და აი ამ ურთიერთობისთვის იბრძვით, რომ შეინარჩუნოთ ეს ურთიერთობა. ღმერთო ჩემო, ვის რა ხელი აქვს ამ ბედნიერ წყვილთან? მოდით ვნახოთ, როგორ ხედავს ტარო იმ მოწინააღმდეგეების ენერგეტიკას, რომლებიც აი ასე იბრძვიან თქვენი ურთიერთობის დარღვევისთვის. მოდით აბა ვნახოთ აი ამ ადამიანების ენერგეტიკას, როგორ ხედავს ტაროს კარტი, ვინც იბრძვის თქვენი ურთიერთობის დარღვევისთვის, თქვენი დაშორებისთვის. რა უნდათ
თავიანთი პირადი ცხოვრება არ გააჩნია ხალხს და ამიტომ უნდათ რომ სხვას დაუნგრიონ ცხოვრება. ეს არის მიზეზი, მეტი არაფერი. აბა როგორ ხედავს ტაროს კარტი იმ ადამიანებს, ვისაც უნდა თქვენი თქვენს ურთიერთობაში აი ესეთი უსიამოვნების ჩამოგდება. ვნახოთ. აი ნახეთ. ადამიანები, რომლებთაც არ გააჩნიათ თავიანთი პირადი ცხოვრება, რაც წეღავს თქვი. დათრგუნულები, დაბინძურებული ქვეცნობიერით, აზროვნებით, ფიქრებით. მათ არ აქვს შემდგარი ცხოვრება. გესმით, აი ესე არის დანაწევრებული მათი ცხოვრება, როგორც არის აი ამ ნახატზე. აი ესეთი გამოფიტული აქვთ მათ ნერვული სისტემა, ემოციები და იკვებებიან თქვენი ენერგიებით. ხომ გესმით? იკვებებიან თქვენი ენერგიებით. ეხლა მაქვს მე ასეთი შეკითხვა. როგორ უნდა მოიქცეთ? არა, მეტი წამით. როგორ უნდა დაიცვათ თავი თქვენ? როგორ უნდა დაიცვათ თავი აი ამ უარყოფითი ადამიანების ზეგავლენისაგან? აი ეს არის ძალიან სასარგებლო ინფორმაცია, ეს იქნება სასარგებლო ინფორმაცია, რომელიც უნდა გაითვალისწინოთ, ვინც ანალოგიურ მდგომარეობაში იმყოფება. ანუ საუბარი გვაქვს წყვილზე, რომელსაც აქვს ძალიან დიდი ჰარმონია, როგორც ფიზიკურ დონეზე, ასევე სულიერ დონეზე, მაგრამ მათ ცხოვრებაში არიან სხვა ადამიანები, რომლებიც უშლიან ხელს ყველანაირად აი ამ ურთიერთობას, ამ ურთიერთობის კეთილდღეობას. მოკლედ, ხელის შემშლელი, არა კეთილმოსურნე ადამიანები. მოდით ვნახოთ, აბა რას გირჩევთ ტარო? როგორ უნდა დაიცვათ თავი თქვენ ამ ადამიანებისგან? აბა რა რჩევა აქვს ტაროს თქვენთან იმისათვის, რომ დაიცვათ თავი ამ ადამიანებისგან? თქვენი სიბრძნე არ უნდა აყვეთმათ ენებს, არ უნდა მიაქციოთ ყურადღება და უნდა იაროთ თქვენი გზით. თქვენ გაიმარჯვებთ თქვენი სიყვარულით, თქვენი ურთიერთ თანადგომით, მხოლოდ ამითი გაიმარჯვებთ და აი ეს კარტი აჩვენებს სწორედ მაგას. აი ჰარმონია, ჰარმონიაში ყოფნა, დაგეხმარებათ თქვენ, რომ არ მიაქციოთ ყურადღება არაკეთილმოსურნე ადამიანებს. აქ ჩანს თქვენ ცხოვრებაში ნაყოფიერება, ანუ არ არის გამორიცხული, რომ შვილიც გეყოლოთ ახლო მომავალში. ჩანს სამყაროდან დიდი ენერგია, დიდი თანატკომა და მიდიხართ დიდ რისკზე. იცით რა არის, შეყვარებულები საერთოდ რისკიანები არიან, რამდენადაც ისინი ერთმანეთისგან იღებენ უზარმაზარ ენერგიას და ძლიერდებიან. რაღაც რისკია, რაღაცა საქმეს კიდებთ ხელს, რაღაცა რისკზე მიდიხართ და აი აქ ცოტა სიფრთხილეა საჭირო. ეს ალბათ უფრო კარიერას, რაღაც უფრო საქმიანობას ეხება. დიდი სიფრთხილე. ხიბლში არ ჩავარდეთ, ზომიერება დაიცავით. აი აქ ჩანს თქვენი წარმატება და აი ამ ბედნიერებისგან თქვენ როიტყვან თავისუფლდებით აი ამ ძველი რაღაცა წარსულის პატერნებიდან, წარსულის უარყოფითი ემოციებიდან. ეს თქვენ გეხმარებათ წინსვლაში, ნაბიჯების წარმატებულად გადადგმაში. ნახოთ აბა თქვენი აი მაგალითად ორი წლის პერსპექტივა. როგორ ხედავთ ტარო უახლოეს ორ წელიწადში? როგორ ხედავთ თქვენ ორს ერთ ოჯახად? აბა ვნახოთ, როგორ ხედავთ, როგორ მოიაზრებით ტაროს თვალში თქვენ ორნი ერთ ოჯახად? აბა ვნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ ერთად? აბა ვნახოთ, ოშო ძენ ტარო, როგორ ხედავთ თქვენ ერთად? Thank you.
ესე იგი, არაკეთილმოსურნე ადამიანების წინააღმდეგ თქვენ დააპირისპირებთ, აი იმ ენერგიების წინააღმდეგ დააპირისპირებთ თქვენს კეთილგონიერებას, თქვენს გაწონასწორებულობას არაყვებით, ხომ გესმით? არაყვებით აბსოლუტურად. აი როიტყვენ გაატარეთ, თქვენ თქვენი საქმე აკეთეთ, თქვენი ნაბიჯებით იარეთ. ესე იგი, როგორ მოიაზრება თქვენი ურთიერთობა ტაროს თვალით დანახულია? ვნახოთ. აი შემოკარგო. როგორი ბედნიერები ხართ, როგორ ჰარმონიაში ხართ, ხომ ხედავთ? აი კიდევ უახლოესი ორი წელიწადი თქვენ ცხოვრებაში. ხედავთ ტარო ერთად. დასკრინეთ ეს ორი არკანი, რომ იმუშაოს აი ამ ორი შესანიშნავი არკანის ინფორმაციამ თქვენ ცხოვრებაში უახლოეს ორ წელიწადში. ესეც იღვლიანი კარტები. მოდით ეხლა შევეკითხოთ თქვენი კარიერა. როგორ განვითარდება თქვენი კარიერა? იმიტომ რომ წყვილს აუცილებლად ჭირდება შემოსავალი, ხო? რო იქ ბავშვი გაჩნდება, ოჯახს მეტი უნდა, ასე შემდეგ. აბა როგორ განვითარდება, როგორ მოაბავთ თავს? აი ეს ბიზნესი იქნება თუ რაც იქნება? აბა ნახოთ, როგორ ხედავს ტაროს კარტი თქვენს საქმიანობას, თქვენ ორის საქმიანობას. აბა ნახოთ, როგორ ხედავს ტაროს კარტი. ნახოთ, აბა როგორ ხედავს თქვენს კარიერას უახლოესი ორი წლის განმავლობაში. უახლოესი ორი წლის განმავლობაში როგორ ხედავს ტაროს კარტი თქვენს კარიერულ წარმატებას? იქნება წინააღმდეგობები, იქნება დაბრკოლებები, მაგრამ თქვენი ჭკუა გონებით, თქვენი მიზან დასახულობით თქვენ მაინც გაიტანთ თქვენსას. აი ნახეთ შემოკარგო თქვენი სიბრძნით. თქვენი ნახეთ როგორი ახალგაზრდული ენერგია ჩანს, სიყვარული დახსავსე, გიყვართ ცხოვრება, გიხარიათ ცხოვრება თქვენ ორს. აი ნახეთ ეს ორი არკანი როგორია. სიბრძნე, მოციფულობა, გამოცდილებების მიღება. ვერ გეტყვით, რომ ეს ორი წელი იქნება ძალიან ფიანდაზად დაფენილი და როგორ გითხრათ, აი ესე ზამზარეულად არ მოვა არაფერი. თუ არ იმუშავეთ, თუ არ იმოქმედეთ. არის წალხვეშა დინებები, რომელიც უნდა გაითვალისწინოთ თქვენი პარტნიორებიდან თუნდაც. აი თქვენი პარტნიორებიდან იღავით ფრთხილად. რომ არ გაგეპაროთ აი ესეთი როიტყვენ ბრჭყალებში ასეთი ერთგული პარტნიორები, რომლებიც თქვენთან ერთად იმოძრავებენ ამ კონკრეტულ საქმიანობაში. ხო. აი ესეთი იყო ჩემოგარგებო კარიერაზედაც და კიდევ რაზე შეიძლება. მოგაწოდოთ ინფორმაცია. ხო, აბა როგორ ხედავს ტაროს კარტი მესამე პიროვნებას თქვენ შორის? ღმერთმა დაგიფაროთ, მაგრამ ხომ ხდება მესამე პიროვნება ქალის მხრიდან მამაკაცი და მამაკაცის მხრიდან ქალი, ხო? აბა ვნახოთ მესამე პიროვნება, ანუ ღალაც სამკუთხედს რომ ეძახიან. აბა ვნახოთ ღალაც როგორ ხედავს ტაროს კარტი. რამდენად არის შესაძლებელი, რომ აი ამ ურთიერთობაში, ამ შესანიშნავ ურთიერთობაში გაჩნდეს ბზარი, ღალატი, მესამე პიროვნება. აბა ვნახოთ. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ტაროს კარტი ამ სიტუაციას.
კიდევ გამოჩნდა თქვენ ცხოვრებაში ბავშვი? იცით რა არის, იქნება რაღაც მომენტალური ეჭვიანობის რაღაცა მომენტი, მაგრამ მიდის ეს ეჭვიანობის გრძნობა, ეს ეჭვიანობა რამდენადაც ეჭვიანობას არავის არ ვურჩევ, ეს არის ძალიან ცუდი რამე, მით უმეტეს უსაფუძვლოა. ჩანს თქვენი გამრავლება, ასე ვთქვათ, შვილი, აგრეთვე წარმატება ჩანს თქვენი ყოველი მიმართულებით, თქვენი გამბედაობა, აი თქვენ ორივე ერთად ქმნით, აი მარტო არავინ არ გეხმარებათ. და შეიძლება ითქვას, თქვენ გიძღვებათ წინ ანგელოზი, რომელიც გიკვალავთ გზას. მინდა გისურვოთ ჩემო კარგებო ჯანმრთელობა, ორმხრივი სიყვარული, შვიდობა, გამრავლება და ღვთისმფარველობა. დღეს ჩვენ გავშალეთ ტაროს კარტი ოშოძენ ტარო ასე თემაზე: რა შედეგს გამოიღებს თქვენი დიდი სიყვარული ჩაფიქრებული ადამიანის მიმართ? ანუ როგორ დაინახავს ეს ადამიანი ამ სიყვარულს? როგორ აფასებს თქვენს ამ სიყვარულს? და ტარო გაიშალა და მაჩვენა მე წყვილის გრძნობა და მე გავოცდი პირდაპირ იმდენად ჰარმონიული ურთიერთობა. აქ არის დიდი წინააღმდეგობები, ეს ურთიერთობა იბრძვის ამ ურთიერთობის შენარჩუნებისთვის, უბრალოდ ეს წყვილი იბრძვის ამ ურთიერთობის შენარჩუნებისთვის, ვინაიდან რამდენიმე არაკეთილმოსურნე ადამიანი ცდილობს ამ ურთიერთობის დარღვევას სხვადასხვა სახით. ზოგი მითქმა-მოთქმით, ზოგი პირდაპირ ლანძღვით, ნუ არის ხო, გააჩნია ადამიანებს რაღაცა ესეთი იარაღი, მიდგომის საბრძოლო იარაღი. ზოგი სიტყვიერი შეუძლია, რომ ვთქვათ, გული ატკინოს და ასე შემდეგ. კარგით შემოკარგებო, აი ესე იგი დღეს გაიშალა ასეთ თემაზე ტარო ოშოძენ ტარო: რა შედეგს გამოიღებს თქვენი დიდი სიყვარული ჩაფიქრებული ადამიანის მიმართ? მე კმაყოფილი ვარ ამ მიღებული ინფორმაციით. ინფორმაცია იყო მშვიდობიანი აბსოლუტურად, შეგადაშიქ წყალქვეშა დინებების გათვალისწინებით. იმედია მოგეწონათ. მოწონების შემთხვევაში ქვემოთ ვიდეოს ქვემოთ დააწკაპეთ მოწონებაზე და დაალაიქეთ ვიდეო, ეს თქვენთვისაც კარგია ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ მადლიერების გამოხატვა და ტაროს არხისთვისაც და ჩემთვისაც რა თქმა უნდა. ხო, შეგახსენებთ აგრეთვე ჩემს ტელეფონის ნომერს, ვისაც გაუჩნდება სურვილი პერსონალურად ტაროს გაშლის. ჩემი ტელეფონის ნომერია 599-577-343. ვიმეორებ, 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში ან Viber-ში. დავთქვათ დრო, საათი და ონლაინში გავშალოთ თქვენთვის პერსონალურად ტაროს კარტი. თქვენ დასვათ შეკითხვებს და ტაროსგან მიიღებთ ინფორმაციას, რომელიც თქვენ შეგაიარაღებთ და ეს კიდევ ნიშნავს იმას, რომ თქვენ უფრო გაფრთხილებულები იქნებით და ეს არის ტაროს მისიაც. ასე რომ აქვე დაგიმშვიდობებით დროებით, გისურვებთ წარმატებას, ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.